გამარჯობა, მეგობრებო, მე ნიკოლოზი მქვია, უფროსი ანალიტიკოსი გალთენთაგარტი საბროკერო დეპარტამენტიდან და გაგაცნობთ მიმდინარე კვირის ახალ ამბებს, რომლებიც შეიძლება გავლენა მოახდინონ აქციებზე და ბირჟებზე. შეგახსენებთ, რომ ეს არ არის ფინანსური რჩევა და აუცილებლად ჩაატარეთ საკუთარი კვლევები აქციებში ინვესტირების წინ. დავიწყოთ ინდექსების მიმოხილვით. წინა კვირა არც თუ ისე კარგი იყო ამერიკული ინდექსებისთვის, ყველა დიდი ინდექსი, მათ შორის S&P 500, Nasdaq-იც და Dow Jones-იც დაახლოებით 1% უფრო დაბალნიშნულზე დაიხურა. ეს დიდი ალბათობით გამოწვეული არის ინფლაციის საგანგაშო სტატისტიკით. წინა კვირაში გავრცელებული CPI ინდექსის თანახმად ინფლაცია 6%-ს გადაცდა, რაც ნიშნავს, რომ ასეთი მაღალი ინფლაციის მაჩვენებელი ამერიკაში დაახლოებით უკვე 30 წელი არ ქონიათ და ეს ინფორმაცია ინვესტორებმა საკმაოდ ცუდად მიიღეს და როგორც ნახეთ, ინდექსები და აქციების ფასი შემცირებული იყო. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გარკვეული სექტორები მაინც განაგრძობენ ზრდას. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი სექტორი არის S&P 500-ის მასალების სექტორი, რომელიც დაახლოებით 2.5%-ით გაიზარდა. ეს მიანიშნებს იმას, რომ მასალებზე მოთხოვნა ეკონომიკის აღდგენის პარალელურად იზრდება და ამ სფეროში ინვესტორებს შეუძლიათ ისეთი ETF-ის დახმარებით, როგორიც არის მაგალითად XLP. კონკრეტულ კომპანიებს რომ შევეხოთ, წინა კვირის განმავლობაში საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია გავრცელდა General Electric-ის შესახებ. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ლარი კუპმა გააკეთა განცხადება, რომ ისინი აპირებენ კომპანიის სამ ნაწილად დაყოფას. სამ მიმართულებას აერჩევენ ცალკეული კომპანიები, ეს იქნება ავიაცია, ჯანდაცვა და განახლებადი ენერგია. გენერალური დირექტორის განცხადებით, ამ დაყოფის შედეგად თითოეულ კომპანიას მიეცემა საშუალება, რომ უფრო მოახდინონ კონცენტრაცია საკუთარ ბიზნესზე, უკეთესად მოახდინონ თანხების და კაპიტალის ალოკაცია, მიეცემათ უფრო მოქნილობა საკუთარ სტრატეგიებში და ამ ყველაფრის დახმარებით ცალკეული კომპანიები შეძლებენ უფრო მეტი დოვლათის შექმნას, როგორც თავისი მომხმარებლებისთვის, ასევე ინვესტორებისთვის. ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ მსგავსი განცხადება კვირის განმავლობაში გააკეთა Johnson & Johnson-მაც და მათ გააკეთეს განცხადება, რომ ისინი საკუთარი კომპანიის ორ ნაწილად გაყოფას აპირებენ. ერთ-ერთი ახალი ნაწილი, რომლის გამოყოფაც მოხდება, ეს იქნება სამომხმარებლო ჯანდაცვის ინდუსტრია და მოსალოდნელი, რომ ეს ახალი კომპანია, რომელიც შეიქმნება ამ დაყოფის შედეგად, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჯანდაცვის კომპანია იქნება და მათი შემოსავლები წლიდან წლამდე დაახლოებით $15 მილიარდი იქნება. მეორე კომპანია, რომლის შესახებაც საინტერესო ინფორმაცია მივიღე წინა კვირის განმავლობაში, იყო Walt Disney. Walt Disney-ის კვარტალური შედეგები არც თუ ისე კარგი იყო და აქციების ფასი წინა კვირაში დაახლოებით 10%-ით დაეცა. ეს ყველაფერი დაკავშირებული არის მათ სტრიმინგ სერვისთან. Walt Disney-ს აქვს Disney Plus-ი, რომელიც არის Netflix-ის ერთ-ერთი კონკურენტი. მათ ბევრი სერიალი და ფილმი აქვს ამ აპლიკაციაში ატვირთული, თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ ბოლო კვარტალში ახალი მომხმარებლების რაოდენობა, რომელიც მათ შეიძინეს, საკმაოდ შემცირებული იყო, დაახლოებით 2.1 მილიონი ახალი მომხმარებელი შეიძინეს, რაც საკმაოდ ჩაბორჩებოდა ანალიტიკოსების მოლოდინებს და შედეგად აქციების ფასი საკმაოდ დაეცა. ასევე უნდა აღნიშნოს, რომ მთლიანად სტრიმინგ სერვისის წარმომადგენლების ზრდა ნელდება, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ადამიანებს უკვე ურჩენიათ სახლიდან გასვლა და გართობის ახალი ფორმების ძიება და აღარსდროს უკვე მეტი დროის გატარება სახლში სერიალების ყურება. თუმცა უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ Netflix-ი მაინც არ ნელდება და Netflix-მა შეძლო ბევრი ახალი subscriber-ის შეძენა, რის ფონზეც წინა კვირის განმავლობაში Netflix-ის აქციები 5%-ით გაიზარდა. და ბოლოს მინდა აღნიშნოთ ცალკეული კომპანიების ახალი ამბებიდან ახალი IPO, რომელიც წინა კვირაში მოხდა. ეს იყო Rivian-ის IPO. Rivian-ი არის ელექტრომანქანების მწარმოებელი კომპანია და ისინი პირველად ბირჟაზე გამოვიდნენ წინა კვირის განმავლობაში. მათ შეცლეს პირველადი განთავსებიდან დაახლოებით $11.9 მილიარდი დოლარის მოზიდვა ინვესტორებისგან, რაც
წლის განმავლობაში ყველაზე დიდი IPO არის. აქციები პირველად ბირჟაზე $78 გამოვიდა, თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ აქციების ფასი ამ ნიშნულზე არ გაჩერებულა და კვირის ბოლომდე $130-ამდეც კი გაიზარდა, რაც საკმაოდ დიდი ზრდა იყო. რაც შეეხება მომავალ კვირას, საინტერესო იქნება ბევრი კომპანიის კვარტალური შედეგები. მაგალითად, საცალო გაყიდვების კომპანიები გააკეთებენ განცხადებებს საკუთარი კვარტალური შედეგების შესახებ, ისეთები როგორიც არიან მაგალითად Walmart-ი, Home Depot-ი, Target-ი, Lowe's-ი და ასე შემდეგ. ასე უნდა აღინიშნოს, რომ ცალკეული კომპანიებიდან საკმაოდ საინტერესო იქნება Nvidia-ს, JD.com-ის და Alibaba-ს კვარტალური შედეგებიც. და ბოლოს მინდა გადაცემა დავასრულო ისევ IPO-ებით. ამ კვირაშიც იგეგმება რამდენიმე საინტერესო კომპანიის IPO, თუმცა მათ შორის ინვესტორების ყველაზე დიდ ყურადღებას იქცევს Sono Group-ი. ბირჟაზე ისინი გამოსვლას ამ კვირაში აპირებენ. ტიკერი იქნება SEV. ეს კომპანიაც მოღვაწეობს ელექტრომანქანების ინდუსტრიაში, თუმცა მათი საინტერესო, ასე ვთქვათ, თვისება არის ის, რომ ისინი ელექტრომანქანების დამუხტვას და აღჭურვას აპირებენ მზის ენერგიის პანელებით. და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მათი პროდუქტი, მათი პირველი მანქანა, რომელიც მზის ენერგიით დაიმუხტება, საკმაოდ საინტერესო იქნება და უკვე აქვთ კიდევაც რეზერვაციები ამ მანქანაზე. წინასწარი ინფორმაციით დაახლოებით 16,000 მანქანაზე მათ უკვე აქვთ რეზერვაცია და საკმაოდ საინტერესო IPO იქნება ეს კომპანიაც, თუ გავითვალისწინებ იმას, რომ Rivian-ი წინაკვირის განმავლობაში დაახლოებით გაორმაგებულიც კი არის IPO-ს შემდეგ. სულ ეს იყო მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და შემდეგ კვირაში დაგიბრუნდებით.